más pies. Dat moringi. Muata kinoda, agar dautu, ai, se xio, marcha de vita zin, uke uke. Kagit gumi normal. Yo, ai es. Orcha, chak de bine uka na sichkaves. Ჩვენი უნდა იყოს. ელე, რაგი. შვიდა წნარად გათვალე ენერგია. აკონტროლე. Сум თქვა? Арафо. Рад გითხარი. ხელებში Ocha, ჩვენიერია, ჩვენიერია წნარად ესე. გათვლილად ხელი. დაიწყებს და შედი ეგრევე. ეგრევე ნიკაპი ღია. აი ზუსტად საშენოდ დგას, ნუ და. მარცხინდა რომ შემოვიდა. არა, არა, არა. ხუკით არა, მარცხენა. ჯები გადაუდგა და მოწა. ნოდარ, ის ღია, ღია. ზუსტად ისე შემოდის, როგორც გავთვალე. Opa! Midi, no da, midi. Midi, ar da utmo kargia, shvenie. Chaujek, chaujek. Ese, arma ucho, kide, gada ucho. Arape. Ჩვენიე დაცვალ, ჩვენიე. Ჯო, წავი და უკან. ბოჭა, ჩვენიე. ეს ნუ უთო. მოვა, მოვა, მოვა. აი ეხ, რას გითხარი, მოვა. ბოჭა, ჩვენიე. Thank you.